დილა მშვიდობის, ეხლა აქ 5 საათზე ავდექი დილით, ეხლა არის 6 საათი არის ზუსტად ეხლა აქ. არადრეს არ მიფიქრა რომ 5 საათზე ავდგებოდი დილით რომ მევარჯიშა, მაგრამ როცა მიზანი გვაქვს 6%-ით ცხიმი, ზაფხულს იწყებ რაღაცების შეცვალა რომ მიაღწიო მიზანს, ასე ვთქვათ, და დღეს ვარჯიშობთ, დღეს უკვე ერთი კვირა ვარჯიშობთ დილით, იმიტომ რომ შუადღე ცხელა, ბევრი ხალხი არის, დროც ნაკლები გვაქვს ხოლმე, ასე მაგიტომ დილით ეხლა უზმოზე ვარჯიშობ, ვაშლს ვჭამ. წესით ბანანი ჯობია, მაგრამ არ მაქვს ბანანი, ვაშლს ვჭამ და ვაკეთებ ინტრაინტრანოს. სხვა ეს არის ჩემი დანამატები, სხვა არაფერი არ მაქვს. მე გამოვიწერი და თვითონ ვაკეთებ, ასე ვთქვათ, pre-workout-ს და intra-workout-ს ვაკეთებ, ნახშირწყალი არის იგივე. ერთი პლუსი რაც არის, ვსვამ მარილს, სანამ წავალ ნახევარი საათით ადრე. ეხლა ამას გავაკეთებ, ყავასაც დავამატებ, ყავა გამიკეთდა უკვე. მოგვიანებით ეხლა ბევრი არ ვლაპარაკო, შევხვდებით ჯიმში. There was once a day that I would pray for you. I'd go and misbehave just so you'd notice too. Sneaking looks up and down from across the room. And damn, what a hell of a view. I feel good, you look great, I like you, I can't wait. ეხლა სამ სერიის ვაკეთებ სხვადასხვა გრადუსით, ასე ვთქვათ, ბიცეპსზე. ყოველთვის ვაკეთებ, ყოველ მაგალითად, ან ნანჭიკურს ვაკეთებ ხოლმე, რომ ანუ ტრავმები რო არ მივიღოთ და უფრო ანუ კონექსირება გავაკეთოთ კუნთსა და ტვინს შორის, ასე ვთქვათ. A first time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight, don't waste time to my place. I feel my heart erase, so catch me if I fall. უკვე გადავედით მძიმე ზონაზე და გვიწყება ახლა უკვე რთული ვარჯიში. I'm falling fast, sitting here praying that this night's gonna last. You got it all on tap, I'm loving your vibe, always have your back. We like all the same tracks, listen all night in the sheets all black. Said I'm falling fast, don't remember life before you, that's fact. ვცდილობ რომ იგივე წონები გავაკეთო ხოლმე რა, ხან დეფიციტში ვარ და ნაკლები კალორიები ვჭამ და ცხიმიც გვაკლდება, ასე ვთქვათ. ვცდილობ რომ ყოველ კვირას იგივე წონები გავაკეთო და ცხიმი გავუკლო. ორგანიზმში მიზანი არის 6% ცხიმი. I feel good, you look great, I like you, I can't wait. A first time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight, don't waste time to my place. I feel my heart erase, so catch me if I fall. დღის საღამოს უკვე შუადღის მერე, მეორე ნახევარში უკვე ძალიან მიჭირს, უკვე დაღლილი ვარ, უკვე დეფიციტი რომ მაქვს და მირჩა დილით ვვარჯიშო და ამიტომ რომ დილით უფრო ენერგიაზე ვარ, გამოვიყენო ის ენერგია რომ უფრო კარგად ვივარჯიშო. უფრო შემიძლია რომ მეტად უკეთესად ვივარჯიშო და მაგიტო ვაკეთებ დილით, თან მე უფრო ცოტა გვიადვილდება დღე. დილის 5 საათზე ვდგები, ერთ რაღაცას ხვდები რომ მოტივაცია არ გსჭირდება რომ ივარჯიშო. There was once a day that I would pray for you. I'd go and misbehave just so you'd notice too. Sneaking looks up and down from across the room. And damn, what a hell of a view. I feel good, you look great, I like you, I can't wait. A first time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight, don't waste time to my place. I feel my heart erase, so catch me if I fall. I feel good, you look great, I like you, I can't wait. A first time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight. Catch me if I fall. First time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight, don't waste time to my place. I feel my heart erase, so catch me if I fall. მარილი მშველის, ასე ვთქვათ, ვარჯიშის წინ. გვეხმარება რომ მეტი ენერგია გვქონდეს, სიმართლე გითხრათ. მაგას უფრო ვიყენებ ხოლმე, ანუ ზაფხულში, როცა ძალიან ვიოფლევით, ანუ ოღონდ კარგი მარილი. ცერეღა დამრჩა და მერე გადავდივართ პრესზე. First time, a first date, you're so fine, I'm so late. You sip wine, I drink straight, don't waste time to my place. I feel my heart erase, so catch me if I fall. გამოვედით, მორჩით გვივარჯიშეთ. არ ვიცი რამდენად კარგი არის დილის 5 საათზე ადგომა, ასე ვთქვათ, ვითომ მიზნის გიმისაღწევად, მაგრამ ერთ ეგ ვიცი, რომ დილით რო ვდგები, ნაკლები დაღლილი ვარ, ასე ვთქვათ, ნაკლებად დაღლილი ვარ, უფრო ენერგიაზე ვარ და უფრო კარგად ვარჯიშობ, ასე ვთქვათ, ვარჯიშთან დაკავშირებით და ნაკლებად ვიყო ყმანებ, რომ მოვიდე და ანუ რამე სხვა რამეებს დავაბრალო, რომ დაღლილი ვიყავი, ვერ ვივარჯიშე, ანუ ვერ მოვასწარი, ასე ვთქვათ. დილით ვვარჯიშობ, თავი არ მოვიშვალო, დანარჩენს მერე მივდივარ სამუშაოს ვაკეთებ. ეხლა სამუშაოზე მივდივარ. გაშრობაზე ვართ. მიზანი გვაქვს 6%. კვირა ნახევრის უკან გავიზომე, ვიყავი 7.6%. ყოველ კვირაში ერთხელ ვიზომავ ხოლმე პარამეტრები ცხიმი, ეს ასე ვთქვათ, წონა. ამ კვირას მაქვს, აბა რამდენ პროცენტზე ცხიმზე ვარ.